Мы да чуяни гунди гуцрпелат вцухварт да ганвицдит лексолаш каравас гардацвалебас. Чуян вусам дзимрепт лексолаш каравас оджахс ахлоблепс да матит кивилис танамозияреварт. Сам цухаруаром лексолаш каравас сикудилис иргулив срулият утакто узнео да мевиткоди ара адамьянури дискуссия витардеба. Сахезеям дзиме да пириспиреба. Амав дреулат унда итквас, ром шекнил витаребазе удаот пасухис гебелия картули оцнеба. Ромелмац хут ивлис эртис мхрив вер узрунвелко журналистебис да арамарто журналистебис усаптхоеба, меорес мхрив ки бралдебебис карцецлши гахуя мартмадидебели еклесия. Сцорет картули оцнеба дауцва синамдуйлеши ЛГБТ лобистепс да мтели эртитуис гамавлобаши ყოველგვარ მხარდაჭერას აღუთქვამდა ლგბტ პრაიდს, რამაც საზოგადოება სამოქალაქო დაპირისპირებამდე მიიყვანა. Სწორედ ქართულმა ოცნებამ ტოტალურად გააკალბა არჩევნები და სრულიად დაუმსახურებლად საპარლამენტო ტრიბუნა მისცა ლგბტ პარტიებს, რომლებიც დამეთანხმებით არანაირად არ იმსახურებენ ქართველი ხალხის ნდობას. Амастан ერთად შექმნილ ვითარებაზე პასუხისმგებლობას ვერ გაექცევიან ამერიკული და ევროპული ორგანიზაციები, რომლებიც თვეების მანძილზე ჯიუტად ითხოვდნენ ლგბტ პრაიდის ჩატარებას და არ ითვალისწინებდნენ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილის კატეგორიულ წინააღმდეგობას. Რაოდენ მტკივნეულადაც არ უნდა ჟღერდეს, უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ოცნებისა და სააკაშვილ ბოკერიების მხარდამჭერი ტელეარხები მუდმივად ბოლოთოების მანძილზე არაობიექტურად აშუქებდნენ მოვლენებს და ცილს წამებდნენ ეკლესიასა და სამღვდელოებას, რამაც ბოლოთოებში საერთოდ უმძიმესი კამპანიის სახე მიიღო. Კვლავ და კვლავ უნდა განვაცხადოთ, რომ პოლიტიკური პროცესების თანდევი არანაირად არ უნდა იყოს ტყუილი, სიყალბე, узнео кулуарули гаригебани, шантажи да заладоба. Да чуен гуинда срули пасухисмгеблобит ганвацхадот, ром шекнили витаребидан ერთადერთი გამოსავალი არის умоклес вадебში დაინიშნოს ხელახალი საპარლამენტო არჩევნები.